ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძელთ საუბარს პატარა ჟირაფზე. იცი რა მაინტერესებს, თუ ყავთ პატარა ჟირაფის მშობელთა კლუბი, თუ იკრიბებით ხოლმე ერთად? სამწუხაროდ არ არის ესეთი კლუბი, თუმცა იდეა მეც მქონდა ესეთი, რომ რაღაც მსგავსი გავაკეთო, სადაც მშობლები შეიკრიბებიან, რაღაც საინტერესო თემებს განიხილავენ და მოვიწვევდით ვინმე სპეციალისტს რაღაც თემებზე სასაუბროთ და ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა ბევრი მშობლისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის აქვთ მშობლებს კითხვები ბავშვის აღზრდაზე, რაღაცა შეიძლება პრობლემა ეგონოს ვინმეს, რაღაც ბავშვის ესა თუ ის აქციელი და ხშირ შემთხვევაში პრობლემა სულაც არ არის და რაღაც ასაკობრივი თავისებურებები ან შეიძლება რაღაც გადაღლილია ბავშვი, იმიტომ იქცევას, რაღაც ბევრი ნიუანსია, რომელზედაც ხშირად საჭიროა სპეციალისტის რჩევა და ნამდვილად კარგი იქნებოდა და ვფიქრობ კიდევაც იქნებ რაღაც დროს მოვახერხო ასეთი რამის გაკეთება. ძალიან დიდ დროს მოითხოვს. კი, ძალიან დიდ დროს. ან ბავშვთან ყველაფერს შეთავსება. თუმცა მოდი შევთანხმდეთ, რომ ბავშვებთან ურთიერთობა ყველას არ შეუძლია, ეს არის ცალკე ხელოვნება და ეს გამოგდის არაჩვეულებრივად და დარწმუნებული ვარ, შენი მეზობლები ძალიან ბედნიერები არიან იმით, რომ მათ ბავშვებს ხშირად უწევთ თქვენთან ერთად ყოფნა. როგორ ახერხებთ ამას, რომ ესეთ საერთო ენას პოულობთ ბავშვებთან? ალბათ მართლაც ყველა ინდივიდუალურია ეს რაღაც ადამიანს ზოგი რამ მოსწონს, ზოგი რამ არ მოსწონს. მე უბრალოდ ბავშვობიდან ისეთი ვიყავი, რომ ყოველთვის მიყვარდა პატარებთან, აი ჩემზე უმცროსებთან თამაში, რო გავიზარდე მე სადაც კი მივდიოდი, იცოდნენ რომ მე თუ ვიყავი და ბავშვები იყვნენ, მე უფროსებთან კი არ ვრჩებოდი, არამედ ბავშვებთან. იმიტომ რომ უფრო მეტად ყოველთვის მსიამოვნებს ბავშვებთან ყოფნა, ვიდრე დიდებთან. ისინი უფრო გახსნილები, ლაღები, რაღაც უფრო საინტერესოა ჩემთვის ყოველთვის ბავშვებთან ურთიერთობა და აი რაც არ უნდა იყოს, შემიძლია ყველაფერი გადავდო, ყველაფერზე უარი ვთქვა და ბავშვებს არ უთხრა უარი თამაშზე ან რაღაცა საინტერესო საქმის გაკეთებაზე. როგორ ვფიქრობ, აი რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ბავშვთან გამონახოს საერთო ენა? პირველ რიგში ჩემის აზრით მნიშვნელოვანი არის, რომ მოусმინოს სინამდვილეში რა უნდა მას. იმიტომ რომ ხშირად აი ხედავ ვაკვირდები ხოლმე ურთიერთობას მშობლებსა და შვილებს შორის და სამწუხაროდ ისეა, რომ სინამდვილეში არ უგდებენ ყურს იმას, რაც ბავშვს უნდა. არის ესე, რომ გონიათ, რომ უსმენენ, მაგრამ ეს არის ნახევრად მოსმენა და ბავშვი ამას ყოველთვის გრძნობს, როცა შენ უსმენ თუ არ უსმენ. მშობლებს გონიათ, რადგან პატარა, ის რა მოხდა მერე, ის ვერ გაიგებს, არაუშავს რაღაცა, ესე არ არის, იმიტომ რომ ის ყოველთვის გრძნობს და ყველა ბავშვი აუცილებლად იგრძნობს, მას გულით უსმენენ თუ არა და პირველი არის მართლა მოსმენა ბავშვის იმისთვის, რომ ურთიერთობა დაამყარო და აი გულწრფელობა, იმიტომ რომ ბავშვი ბუნებრივად გრძნობს, რამდენად გულწრფელი ხარ და რამდენად ღია ხარ მასთან ურთიერთობაში, ეს არის პირველი. ანუ ხშირად ალბათ დარწმუნებული ვარ, შენც იცი, რომ მიდგომა არის, რომ მე მშობელი ვარ, უკეთ ვიცი, ეხლა მე დაღლილი ვარ სამსახურიდან მოვედი, არაუშავს კომპიუტერთან დაჯდეს, მე ამასთან თამაშის დრო არ მაქვს. აი ამის გარდა, როგორ ფიქრობ, რა შეცდომებს უშვებენ მშობლები ყველაზე მეტად? ხო, ალბათ პირველი ის არის, რომ აი რაღაც შინაგანად თუ არ მოდის, მართლა ძნელია, როცა დაღლილი ხარ, იმაზე ამ დასვენებაზე უარის თქმა და იმას რომ ბავშვს ცდუნებას არ გავზო და კომპიუტერთან არ დასვა, ხო? ყველას გვაქვს ესეთი მომენტი, ძალიან დაღლილები რომ ვართ, მაგრამ შეცდომა, რა ვიცი, ეს რთულია, იმიტომ რომ მაინც ინდივიდუალურია, ყველა სხვადასხვანაირად უგდებს ყურს. ან როგორ რაღაცას ვიტყოდი, იცი, რომ ხშირ შემთხვევაში მაინც პრობლემა მგონია, რომ მშობელი ზედმეტად თავის თავზე იღებს იმას, რომ განსაზღვროს რა უნდა და რა მოსწონს ბავშვს, გონია რომ თვითონ უკეთესად მიხვდება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ბავშვი ამას თვითონაც საკმაოდ კარგად აყალიბებს. თუ ამის საშუალებას მივცემთ და ის ინტერესები ბავშვს, რაც მას ნამდვილად მოსწონს, ალბათ ჯობია რომ მას მივცეთ საშუალება ეს გამოხატოს და გვაგრძნობინოს ის რაც შეუძლია, რაც მოსწონს, იმიტომ რომ წარმატებული ადამიანი ყოველთვის იმაშია, რაც მას გულით უნდა და რაც ბუნებრივად შეუძლია და ამიტომ ჩემის აზრით მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს მივცეთ საშუალება გამოცადოს ბევრი რამე, გამოცადოს ის, რაც მას მოსწონს და არა ის, რაც ჩვენ მოგწონს, ან რაღაც ბავშვობაში ჩვენ გვაკლდა და ეხლა გვინდა ბავშვებში ავინაზღავროთ ის ჩვენი ბავშვობის დანაკლისი. მე მგონი ეს ხშირად არის ხოლმე შემთხვევა. ხშირად, ანუ
კომპიუტერთან დამოკიდებულება როგორ არის თქვენ ოჯახში? ჩვენ ოჯახში, ალბათ წარმოუდგენელია დღეს რომ აუკრძალო ბავშვს და არც მგონია რომ ხო ნამდვილად არ ვეთანხმები იმას რომ სრულიად აიკრძალოს. უბრალოდ ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაცა საზღვარი დავიცვათ, რაღაცა დროის ლიმიტი რომ იცოდე, იმიტომ რომ აი აშკარად ეტყობა ბავშვს რომ თუ ზედმეტად დიდი დრო გაატარა კომპიუტერთან ის ძალიან გადაღლი და აგრესიაც კი ჩნდება მერე იმ გადაღლისგან, იმიტომ რომ თვითონ იმ გადაღლი ვერ ხვდება რა ჭირს და აგრესიულ საქციელშიც გადასდის ეს და ან დაღლილობაში ან ჭირვეულობაში და ამიტომ ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაცა გარკვეული დრო რომელიც მასაც არ ვაწყენინო, არც რაღაცა საინტერესო გავაკეთებინო, აი თამაშებსაც უნდა მეკითხე ხა რამ სპეციალურად ურჩევ რა უნდა გააკეთოს კომპიუტერთან, რამეს ურთავ თუ კი ყოველთვის ვცდილობ აი თამაშები თუ არის, აი iPad-ი გვაქვს და ხშირად iPad-ში თამაშობს, ახლა ყოველთვის საყვარელი არის iPad-ით გართობა, ხო? ვცდილობ ის თამაშები ჩამოვწერო, რომელიც რაღაცით ხელშეუწყობს მის განვითარებას და ყველანაირად ვცდილობ რომ ავირიდო თავიდან ის უაზრო ასე ცოტა ისე გამომივა, მაგრამ მართლა არის ძალიან ბევრი უაზრო თამაში, რომელშიც მე ვერანაირ აზრს ვერ ვპოვლობ, გარდა იმისა რომ ბავშვი იღლება და შედეგს ალბათ არანაირად არ იღებს. თამაშებზე გიშდებიან ბავშვი. კი, სამწუხაროდ ესეა, მაგრამ მე ვცდილობ ეს რაღაც მოვიფიქრე, რომ ის უფრო საინტერესო და საგანმანათლებლო თამაშები ხშირ შემთხვევაში ადრე წინდებათ ხოლმე და აღარ უნდათ დაბრუნება. ამიტომ ვცდილობ რომ ბევრი სხვადასხვა შევარჩიო ესეთი, რომელიც ამ მოწყენას ასე ვთქვი გადავლახოთ ეს მომენტი და უფრო ასეთი კუთხით რაღაცა საინტერესო გახდეს ეს თამაშის პროცესიც. თქვენ ასევე ძალიან კარგად გაქვთ ჩანაცვლებული კომპიუტერი იმ სათამაშოებით, რომელსაც თქვენ თვითონ აკეთებთ. თქვენს ბლოგზე ვნახეთ და სხვა შორის არ ვიცი. ალბათ ყველა ესე რომ ვიქცეოდეთ, ირგვლივ გაცილებით უკეთესი იქნებოდა. როგორ ახერხებთ, როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს, აი ამ სათამაშოებს, ბავშვი ჩართულია თავის მეგობრებთან ერთად ამ ყველაფერში. თან როგორც ვნახეთ, ძალიან ისეთი რაღაცეებით აკეთებთ, რაც ყველას ოჯახში არის და ხელმისაწვდომია. კი, აი ზუსტად ეს არის საინტერესო, იმ უბრალო რაღაც თითქოს გამოსადეგარი ნივთებით რაღაცის შექმნა არის რაღაც ჩემთვის პირველ რიგში ძალიან საინტერესო. მე ბავშვებსაც მოსწონთ, აი ხშირად მეგობრები რომ მოყვავს სახლში, ჩვენი მეზობელი არის ერთი ყველაზე საუკეთესო ნინი, რომელიც აი ყოველთვის ძალიან დიდ აღფრთოვანებას გამოხატავს, როცა რაღაც გადასაგდები ნივთიდან ქნით რაღაცა ძალიან საინტერესო და ლამას. ბევრი რაღაცა სხვადასხვა საიტებზე ვნახე იდეები, მაგრამ მე ჩვენ თვითონაც განვავითარეთ ეს იდეები და ჩვენი რაღაც ბევრი რამე დავამატეთ, ჩვენებურად გადავახალისეთ და უფრო ადგილობრივ სიტუაციას მივასადაკეთ და ჩვენი სტილით შევქმნით ბევრი რაღაცა. არ ვიცი, რაღაც ძალიან მომწონს თოჯინების თეატრი, რომ გააკეთეთ სახლში. ხო, ეგ მართლა საინტერესო იყო. უცებ ვერ დღეს მომინდა, აი სულ მინდოდა რომ გამეკეთებინა ეს თოჯინების თეატრი, მაგრამ ყოველთვის აი როგორც ხდება ხო მე. მაგრამ ერთ დღეს უბრალოდ ავიცოდით რა გაგვეკეთებინა და მოდი დღეს მაინც გავაკეთოთ ეს თეატრი და სადღაც 1 საათი დაგვჭირდა ამ ყველაფრის მოძიება, რაღაცა სახში გქონდა ყველაფერი. ანუ ესე არ მიყიდია რომ მაინც ესე. უბრალოდ რაც გქონდა იმისგან გავაკეთეთ ეს თეატრი. და ესე მოკეთ ძალიან კარგი სახალისო სპექტაკლიც გამოგვივიდა ბოლოს. იცი რა მაინტერესებს, როგორ ხდება თქვენთან აი ეს თამაშის პროცესი? ანუ თქვენ სთავაზობთ ბავშვებს, რომ მოდი ახლა ეს გავაკეთოთ, ისინი გთავაზობენ და შემდეგ ერთად ჯერდებით რამე კონკრეტულზე თუ როგორი სტრუქტურა გაქვთ? კი, ეს საკმაოდ სერიოზული საკითხია ნამდვილად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში აი მე მირჩევნია რომ ბავშვმა თვითონ გადაწყვიტოს. არ მინდა რომ ესე იყოს რომ აი ჩემზე იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ დამოუკიდებლობას ესე ვერ ისწავლის. თუ მე მიუთითებ ყოველთვის იმასაც კი რა უნდა ითამაშოს. და თუ თვითონ აი ვეუბნები რომ აი თქვენ თვითონ მოიფიქრეთ, ხო შეგიძლიათ აზროვნება, აი თქვენ თვითონ მოდით მოიფიქრეთ რა გინდათ. ხშირად თვითონვე იგონებენ რაღაც ბევრ რაღაც თამაშს თავისებურად, მაგრამ როცა უკვე ფანტაზია გამოელევათ ან რაღაცა მეტი არჩევანი აღარ რჩებათ, რაც თავის წარმოდგენაში აქვს თამაშების, მე უკვე მე ვეხმარები.
და ესე მოდი იქნებ ეს. აი, სხვა შორის არის ხოლმე რომ ძალიან ბევრი სათამაშო რო გვაქვს სახლში. ალბათ ყველას აქვს ესეთი სიტუაცია, რომ მიუხედავად ამისა ბავშვები რაღაც იბნევიან და აი რა ვითამაშო და ავიწყდებათ კიდევაც რა აქვს სახლში. და ესეთი რაღაცა მოვიფიქრე, რომ დავწერეთ სია ყველაფერი რაც გვაქვს და ესე ჩამოვყვებით ხოლმე და ეს გინდა და ესე მე ამ სიიდან ირჩევს ხოლმე და ძალიან უხარია სხვათა შორის ეს რაღაც უცნაური ის არის მიდგომა ალბათ მისთვის სახალისო და აი ესე ვაკეთებთ ხოლმე ერთად. ძალიან მაგარი მიდგომები გაქვს. ამ თამაშის დროს თან ბავშვის კრეატივი საკმაოდ ისე ყალიბდება და თვითონ თუ აკეთებს უკვე თოჯინებს. კი, თვითონ უკვე სხვათა შორის საკმაოდ გაწაფულია და ბევრ რაღაცას აი პრინციპულად ითხოვს, რომ მე თვითონ გავაკეთებ, მე როგორც მინდა ისე და რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს პირიქით უფრო ეს არის მისასალმებელი და ყოველთვის ვაძლევ საშუალებას. თუ რამე სიტყვის რომ მე თვითონ ეს ხოხონთ შეთქვი და ეს ესეა. იცი რა მაინტერესებს? აი აღზრდის მეთოდი, ანუ ყველა მშობელს თავისი სხვადასხვანაირი მიდგომა აქვს, თან თქვენ შემთხვევაში როგორ არის? აი თუ გაქვთ რაიმე განსაკუთრებული მიდგომა ბავშვთან. მე აი ყოველთვის ვცდილობ რაღაცა ჩემ გულს უსმინო და არა მხოლოდ რაღაცა სპეციალისტების რაღაც მშრალ რჩევებს. თუმცა სპეციალისტების გარდა არის მეზობელი ნათესავი. კი, ამ შემთხვევაში მინდა ვაღიარო, რომ ჩემთვის ავტორიტეტი არავინ არ არის. გარდა ვიღაც აღიარებული სპეციალისტი, რომელშიც პოულობ რაღაც ჩემთვის აი მე რო ვეთანხმები ისეთ მოსაზრებებს. სხვა უნდა ვაღიარო, რომ ავტორიტეტები მეზობლებში და ნათესავებში ამ მიმართულებით არ მყავს. სამწუხაროდ, მაგრამ აი ჩემი მიდგომა არის, აი მე ძალიან რო ვაკვირდები, სულ ვაკვირდები, აი რა შეიძლება შეცდომა დაუშვა, რა ამართლებს, რა ამართლებს და ყოველთვის აი ჩემი დაკვირვებიდან გამოდის, რომ აი ბავშვთან არასოდეს არ უნდა გაუცრო იმედი, ანუ თუ რამე შეპირდები, აუცილებლად უნდა შეასრულო, თუ ვერ შეასრულე, უნდა აუხსნა და ასაბუთო, როგორც დიდს აუხსნედი, თუ რატომ ვერ გააკეთე, რომ რაღაც უსამართლობის შეგრძნება არ კონდეს და შენ და ნდობა არ დაკარგოს. ჩემის აზრით, ნდობა თუ დაკარგა ბავშვმა, იქ მერე ურთიერთობა ძალიან ფუჭდება და მერე რთულდება. ამიტომ ვცდილობ, რომ როგორც დიდს ისე მოვექცე, პატივი ვცე როგორც შეიძლება დიდ ადამიანთან ურთიერთობა შეიძლება ურთიერთპატივისცემა იყოს, მოусმინო ყოველთვის იმას, რასაც ამბობს და მოვექცე როგორც საუკეთესო მეგობარს და ხშირად ვეუბნები ჩვენ ხო საუკეთესო მეგობრები ვართ და ესე უნდა გავკეთოთ ერთმანეთი, არ უნდა ვაწყენინოთ და თუ რაღაცა ისეთი მომენტია ხოლმე ახლა ბავშვებთან ხშირად ხდება, რომ აი ჭირვეულობს და უნდა მხოლოდ მან აი მას რაც უნდა ის მოხდეს, ხო? ესე ვეუბნები რომ შენ ხო არ მოგეწონება რომ მე იგივე გაგიკეთო შენ, ანუ ეს ხო სამართლობაა, შენ როგორც გინდა რომ მოგეხსნენ, ისე უნდა მოიქცეს სხვასაც და ნუ სამართლიანობის პრინციპი მეგობრობის და რაც მინდა ვთქვა, რომ არ ვიცი ალბათ იმუშავა, იმიტომ რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩემი შვილი ძალიან აი ვხედავ, რომ მიბრუნებს ამას ყველაფერს, აი უდიდეს სითბოს ავლენს, ყოველთვის თუ რაღაც მოწყენილი ვარ, აუცილებლად მოვა და მკითხავს, რატომ ხარ მოწყენილი, რაღაცა მოწყენილი მეჩვენები, გრძნობ იმას, რომ ბავშვი ყოველთვის აუცილებლად დაგიბრუნებს იმას, რასაც აძლევ. ეს ჩემ შვილთანაც კი არ არის მარტო, აი სხვა ბავშვებთანაც იგივეს ვხედავ. აი ვისაცთანაც აი მაქსიმალურად ვიხარჯები, ის ბავშვები ამას რაღაცნაირად აუცილებლად მაგრძნობინებენ. ეს ყოველთვის ესეა, რომ ამიტომ გულწრფელობა არ უნდა დაკარგოს. არ შემიძლია არ აღნიშნო თქვენი დაბადების დღე, რომელიც გქონდათ ეზოში. მე თვითონ ისე გავერთე მაგის კითხვით და ფოტოების თვალიერებით, რომ არ ვიცი. ეს იდეა საიდან წამოვიდა? ხო, ეს იდეა ერთ-ერთი მიზეზი ამის, რატომაც გავაკეთე, არის, რომ არის საშინლად არ უყვარს დაბადების დღის ცენტრები. და ანუ სხვა ბავშვების დაბადების დღეებს საშინლად აპროტესტებდა ხოლმე, არ უნდა და წასულა არასოდეს და ეხაც ეს გრძელდება ჯერ არ შეცვლილა ამ ხრივ არაფერი. მის საუკეთესო მეგობარს უთხრა, რომ მე არ წამოვალ, იმიტომ რომ არ მიყვარს ეს ცენტრები და ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაღაცა განსხვავებული, ანუ ისეთი რამ გამეკეთებინა, რომ ეს ცენტრი არ იქნებოდა საჭირო სახლში, არ იქნებოდა ისეთი რაღაცა სახალისო და
მე რო ვიფიქრე იქნებ ბუნებაში ჯობდეს და ნუ რაღაცა ესე აი ამ აქედან წამოვიდა ის რომ რაღაცა სხვანაირად გამეკეთებინა ისე რომ მარიკმა ყოფილიყო. მე მგონი შედეგს ნამდვილად მიაღწია და საკმაოდ ბევრისგან გავიგე უკვე რომ ჩვენც ვაპირებთ გავაკეთოთ ეს დაბადების დღეები. ბავშვები უფრო კარგად ერთობიან, თან მე მგონი ბიუჯეტიც უფრო ნაკლები ჭირდება და თან ძალიან ისეთი სახალითო და კრეატიულია. სამწუხაროდ აი ხშირად არის ხოლმე რომ აი ცენტრებში რაღაცა არასასიამოვნო დიალოგი მიმდინარეობს ხოლმე იმ წამყვანებსა და ბავშვებს შორის დაანაბნევენ და ისეთი რაღაცები ხდება და ამიტომ მირჩევნია რომ ისე რომ ყველაფერი წესრიგში იყოს ზედმეტი რაღაცა არ ხდებოდეს მე ვაკონტროლო სიტუაცია ალბათ. ჩვენს ეთერში ახლა ისო რეკლამის დროა და რამოდენიმე წამში დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძოთ საუბარს პატარა ჟირაფზე, ესე რომ ვთქვათ, სანამ მუსიკალური ჭრა გვექნებოდა, იქამდე საუბრობდით, რომ მშობლებს აქვთ დროის დეფიციტი ბავშვებთან ყოფნისას. როდესაც სამსახურიდან დაღლილები ბრუნდებიან, თუმცა შეიძლება მთელი დღე იყო ბავშვთან ერთად სახლში და რეალურად მას იმას ვერ უკეთებდე, რაც საჭიროა. ამ ხრივ როგორ ხართ, როგორია თქვენი მოსაზრება? კი, ნამდვილად გეთანხმებით იმის გამო, რომ აი ეს ბავშვთა აღზრდის თემა ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესოა და ვწერ კიდევაც ამაზე ჩემი ბლოგის საშუალებით. ვაკვირდები ხოლმე ზუსტად ამას, აი როგორი ურთიერთობა არის მშობლებსა და ბავშვებს შორის, როგორ იქცევიან და ზუსტად ეს აი ამას ვხედავ რა ხშირად ის დედები რომლებიც არც მუშაობენ და მთელ დღეს შვილებთან ატარებენ ფაქტიურად არ არიან ანუ შვილებზე დროს თითქმის არ ხარჯავენ მთელი დღე რაღაც სხვა სახლის ყოველდღიურ საქმეებზე მიდის ეს დრო და ბავშვი ისე უფრო მეტად უყურადღებოთ რჩება მე მგონი ვიდრე იმ დედების შემთხვევაში რომლებიც სამსახურიდან მოდიან და ცდილობენ რაღაც ბავშვის აი დაძინებამდე რაც დრო არის მაქსიმალურად მასთან გაატარონ ვიდრე ის დედები რომლებიც თვლიან რომ ისედაც სახლში არიან და ეს პრობლემა არ აქვთ და ეს რაღაცნაირად ნეგატიურად მოქმედებს მე მათ ბავშვთან ხო ურთიერთობაზე იმიტომ რომ ხშირად მგონია რომ ისინი უფრო ნაკლებად არიან ბავშვთან და ნაკლებად ანუ ითვალისწინებენ ბავშვის მოთხოვნილებას მათთან ყოფნის მათთან თამაშის ვიდრე დაკავებული დედები. დაკავებული დედები უფრო მობილიზებულები არიან. აბა რა უნდა ბავშვს? ხო, უფრო მობილიზებულები არიან და იმ დროს, რომელიც აქვთ ბავშვისთვის, ხშირ შემთხვევაში უფრო კარგად ანაწილებენ და მაქსიმალურად დებენ ყველაფერს, რაც შეიძლება. აი, რო ვაკვირდები, ბევრი ასე ახლა მე რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი რომ ყველა ერთნაირად ესეა და ალბათ ძალიან ბევრი დედა ვინც სახლშია ბევრ ყურადღებასაც უთმობს თავიშვილს, მაგრამ ხო, ეხა მე არ მინდა რომ განვაზოგადო და ყველაზე ესე ვთქვა, მაგრამ და ყოველ შემთხვევაში მე მინახია ესეთი რამე და ამიტომ ეს სამწუხაროა რა თქმა უნდა. იცი რა მაინტერესებს, აი როგორ ახერხებთ რომ სწავლას და თამაშს უთავსებთ ერთმანეთს? ეს სოფლიოში უკვე აღიარებული მეთოდია და ყველა ცდილობს რომ ზუსტად თამაშით მიაღებინოს ბავშვს განათლება. სხვათა შორის ამერიკაში ახლა რამდენიმე ხნის წინ ვკითხულობდი ამაზე, homeschooling არის ძალიან გავრცელებული რამ, ანუ სახლში სკოლა. მშობლები სხვადასხვა მიზეზის გამო უარს ამბობენ სკოლაზე და თვითონ იღებენ თავის თავზე ბავშვის განათლებას და ამ შემთხვევაში ხდება მოთხოვნა არის და სახელმწიფოს მხრიდან რომ ბავშვმა მერე უნდა ჩააბაროს გამოცდა. და როგორც აღმოჩნდა, აი ბევრი ძალიან კრეატიული მშობელი რაღაცა განათლებული ამ სახლში განათლების მიღება ზუსტად თამაშის პრინციპით აკეთებს და ბევრად უფრო საინტერესოს ხდის, ვიდრე ეს ჩვეულებრივ სკოლაში ხდება ხოლმე. მე ჩემ შემთხვევაში აი მე ვცდილობ ყველა თამაში რაღაცა იყოს ისეთი რისგანაც ბავშვი რაღაც ცოდნას მიიღებს და ხშირად არ მინდა დავარქვა სწავლა მხოლოდ რაღაცა ესეთ პროცესს ვეუბნები რომ მოდი ახლა ვითამაშოთ და ვარქმევ დედიგუნა სკოლა
რაღაც ისე მოსწონს ეს სახელი, რომ მზად არის ყველაფერზე წამოვიდეს და ნუ რაღაცა ეს თამაშია ბაბუნები და ეს თამაში რადგან არის უფრო საინტერესოა. დედიკ უნდა სკოლიდან როდის უნდა გადავიდეს ბავშვი, ანუ რა ასაკში უკვე რეალურ სკოლაში? ჩემი აზრით ეს სკოლა ყოველთვის შეიძლება დარჩეს ჩვეულებრივ სკოლასთან ერთად და როცა სკოლაში რაღაცა სწავლობს, თუ დედის დახმარება სჭირდება, ამ სკოლის საშუალებით გაგრძელდეს ეს სწავლის პროცესი. ანუ ამ შემთხვევაში გეკითხები 5 წლის ბავშვი, 6 წლის ბავშვი, ანუ როდის არის სასურველი, რომ სკოლისთვის სკოლაში? ხო, ეს საკითხი იმდენად რთულია ეხა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვლევა არსებობს იმაზე და ბევრი მოსაზრება თუ როდის არის ბავშვი მზად სკოლისთვის. მაგრამ ერთი საკითხი რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველა თანხმდება ის არის რომ პატარა ბავშვები 5 წლის, ხშირად 4 წლის ბავშვებიც მიყავთ, არ არიან მზად იმ სისტემისთვის, როგორიც არის ჩვენთან. მომზადებელია სრულიად იმისთვის, რომ 4-5 წლის ბავშვის მოთხოვნილებებს დააკმაყოფილოს, რადგან პირველ რიგში ბავშვს ამ ასაკში არ აქვს უნარი დიდი ხანი იჯდეს და კონცენტრაცია გააკეთოს ერთ რამეზე დიდი ხნის განმავლობაში. აი როგორც ხდება, მთელი გაკვეთილი რაღაცას უსმინოს. ამის უნარი ბავშვს არ აქვს. სამწუხაროდ ჩვენთან ჯერჯერობით არ შეცვლილა ეს სისტემა და ისევ ესეა, რომ ბავშვი უნდა იჯდეს მერხთან და უნდა უსმინოს გაკვეთილს. მასწავლებას თვითონ ნაკლებად არის ჩართული, არ არის ინტერაქტიული გაკვეთილები, ალბათ გამონაკლისი მასწავლებლების მონდომების განსხვავება, ანუ მათ თუ არ ჩავთვლით, ძირითადად მაინც ესეა და ეს ძალიან თრგუნავს ხშირად, იმიტომ რომ ესეთი გადმოცემულს ყველა ბავშვი ვერ ითვისებს, მით უმეტეს პატარები იღლებიან. აი 2011 წელს იყო, რომ გამოვიდა კვლევა, საქართველოში იყო ჩატარებული ეს კვლევა, 5 წლის ასაკის ბავშვები შეამოწმეს, ანუ რამდენად რა შედეგები ჰქონდათ მათ სკოლაში მიღების შემდეგ. როგორც აღმოჩნდა, შედეგები იყო ძალიან ცუდი და აი მასწავლებლები ამბობდნენ, რომ ბავშვები თანხმშია იძინებდნენ გაკვეთილზე, მერე ითხოვდნენ კალთაში, მასწავლებლებს ხოვდნენ, რომ ჩამისვი კალთაში ზღაპარი მომიყევი, მომეფერე მაკვეთზე. ანუ ამ ბავშვებს ჯერ კიდევ ის უნარები არ აქვთ, რომ აი ესეთ რეჟიმში ისწავლონ და ამიტომ ძალიან ცოდვები არიან უბრალოდ, მშობლებს ეჩქარებათ, მალე დაამთავრებს სკოლა, ჩემი შვილი მომესწრება ამ მიდგომით უყურებენ, მაგრამ ამ დროს სამწუხაროდ ხშირად მე ბავშვებს ძულთ სკოლა იმის გამო რომ მათთვის ტანჯვასთან ასოცირდება და ეს რო ავერიდოთ ალბათ ჯობია რომ ცოტა მოვიცადოთ და 6 წლის ასაკში მაინც შევიყვანოთ. თუმცა აი ზუსტად ბლოგზე დავწერე ამაზე, ძალიან მაინტერესებდა როცა, იმიტომ რომ ჩემი შვილის სასკოლო ასაკის არის და წავიკითხე ძალიან ბევრი კვლევები, მოსაზრებები სპეციალისტების და როგორც აღმოჩნდა, ბრიტანეთში დაიწყო მოძრაობა სახელწოდებით დაუბრუნეთ ბავშვებს ბავშვობა. იმიტომ რომ თვლიან, რომ ზედმეტად ადრე იწყებენ ბევრ რაღაც ტესტირებებს ამ პატარა ბავშვების და რაღაც რეჟიმში ყავთ ზედმეტად ადრე და დაიწყო ეს მოძრაობა და ძალიან ბევრი ცნობილი ინგლისელი განათლების სპეციალისტი არის ჩართული ამ მოძრაობაში და ისინი ფიქრობენ, რომ ეს ძალიან ცუდ შედეგების მომტანია გრძელვადაში. მე აი გრძელვადიანი კვლევები იყო ჩატარებული, სადაც ისინი ამტკიცებდნენ, რომ ადრე კითხვის სწავლა სულაც არ ნიშნავს, რომ მე ამ ბავშვებს ეყვარებათ ძალიან კითხვა და შეადარეს და აღმოჩნდა, რომ რაც უფრო გვიან აქვს ბავშვს ნასწავლი კითხვა, მით უფრო სიამოვნებით კითხულობს, მე ზრდასრულად 11 წლიდან უკვე უფრო ხალისით კითხულობს, ვიდრე პატარა ბავშვი. და ისინი თვლიან ასევე, რომ თამაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენ გონია, ბავშვის გონებრივი განვითარებისთვის, იმიტომ რომ თამაშით ხდება მის მხრიდან სამყაროს აღქმა, ყველაფრის შესწავლა, თამაშის პროცესი და ამიტომ ეს მოძრაობის ერთ-ერთი ნაწილი იყო ასევე, რომ თამაშის მნიშვნელობის უფრო გაღრმავება, რომ მშობლებსაც და მასწავლებლებსაც აგრძნობდნენ თუ რამდენად მნიშვნელოვანია თამაში და ყველაფერი რომ იყოს თამაშზე მიმული ამ მცირეწლოვან ასაკში.
მოდი კითხვას დაუბრუნდეთ ის როგორ ფიქრობ აი როგორ უნდა მივაჩვიოთ და შევაყაროთ ბავშვს კითხვა ანუ ხშირად არის რომ აი შენ ახლა ამას თუ არ წაიკითხავ შენ არ გაიზდები დიდი და ჭკვიანი თოვლის ბაბუა არ მოგიტანს საჩუქარს და 1000-ნაირი ის მიდგომა რომ ოღონდ დააძალონ და წაიკითხო მე აი ეს რაღაც მოვიფიქრე რომ პატარა აი ძალიან ჩვილი იყო იმ დროიდან ვკითხულობდი ვფიქრობდი რომ დედის ხმა ანუ ბავშვს ყოველთვის სიამოვნებს და აი დედის მოყოლილი რა ანუ საუბარი იყო მისთვის სასიამოვნო და იქიდან სულ ვკითხულობდი ზღაპრებს და ჩვენ ესეთი რიტუალი გვაქვს რომ აუცილებლად ძილის წინ ესე არიძინებს მარი რომ წიგნი არ წავიკითხოთ რამაც ძალიან იმოქმედა და მარის ძალიან უყვარს წიგნები ჩვენ უკვე ძალიან ბევრი 6 წელს არის მაგრამ ძალიან ბევრი დიდი წიგნი გვაქვს წაკითხული რა ვიცი მე არ მქონდა ამდენი წაკითხული მის ასაკში და ვკითხულობ ძალიან ბევრს და მას უყვარს ყოველთვის ითხოვს რომ წამიკითხე ეხლა მაინტერესებს ყოველთვის აი სპეციალისტები რას ფიქრობენ რა კვლევები არსებობს და ერთ-ერთი რასაც ამბობენ არის ის რომ არასოდეს არ უნდა გამოიყენო წიგნი როგორც სასჯელი ანუ ეხლა წაიკითხე იმიტომ რომ შენ რაღაცა ცუდად მოიქეცი და ეხლა დასჯარი რომ შენ უნდა წაიკითხო თუ კითხვას ექნება სასჯელის ფორმა ის რა თქმა უნდა შესრულდება ყოველთვის კითხვა უნდა ასოცირდებოდეს რაღაც სასიამოვნოსთან ან დედასთან ან მამასთან ბებიასთან ბაბასთან რაღაც სასიამოვნო დროის გატარებასთან მეგობრებთან რაღაცა აი ყოველთვის რაღაც სასიამოვნოსთან უნდა იყოს ასოცირებული იმისთვის რომ კითხვა იყოს სასიამოვნო და არა საძულველი და იძულებითი რაღაცა რომ აი ამიტომ ყოველთვის აი მithumedes პატარა ასაკში ჯობია რომ გაახალისო რაღაცა შეიძლება რომ იმ წიგნის გარშემო სპექტაკლი დადგა იმ წიგნის გარშემო რაღაცა ნახატები დახატო რა ბევრი რაღაცა რომ უფრო სასიამოვნო გახდა საოცრად ბევრი წიგნია რომ ანუ საბავშვო ისეთი სცენები არის შიგნით მოკლა თავი მოაჭრა მეგონი ესეც ანუ როგორ ახერხებ შენ თვითონ ურჩევ ბავშვს რა წიგნი უნდა წაიკითხო სპეციალურად ეცნობი ჯერ იმ წიგნს და მე უკითხავ ბავშვს თუ როგორ ხარ თან მიმართულებით ხო აი მართლა მნიშვნელოვანია რომ შეურჩიე რომელიც მას მოეწონება ანუ უნდა დედა ძალიან დაკვირვებული იყოს და გაითვალისწინოს ბავშვის ხასიათი მისი მისწრაფებები იმიტომ რომ როდესაც ცდილობ პატარა ასაკში ბავშვს წიგნი შეაყვარო მაშინ ჯობია რომ მის ინტერესებს მოარგო და არა იმას რომ რაღაცა ეს ვიღაცამ თქვა რომ კარგია და რაღაცა იმიტომ რომ ამ ასაკში უფრო მნიშვნელოვანია შეაყვარო წიგნი ვიდრე ის რას წაიკითხავს ამიტომ ყოველთვის ვცდილობ ის აი ფიქრობ აი რა მოეწონებოდა მარის რა უფრო გაუხარდებოდა რა ისტორიები ну რა თქმა უნდა ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი საშინელი ისტორიები არ წავიკითხო იმიტომ რომ ბევრი ისეთი კითხვა მოდის მე ამ საშინელი ისტორიებიდან რომ მე ვერ პასუხობ აი როგორ პასუხო რატომ მოკლა იმან აი რთულია ну თუმცა წაგვიკითხია ეხა ბევრი ქართული ზღაპარი სადაც საკმაოდ საშინელი სცენებია და უფრო პატარა რო იყო იმდენად არ უკვირდა მაგრამ რაც უფრო გაიზარდა კითხვები უფრო სერიოზული წამოვიდა რომ რატო ხდება რა ხდება რა შეასაქმე და ეხა უფრო გადავედით ისეთ წიგნებზე სადაც ესეთი საშინელებები არ ხდება დღის განრიგს რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ თქვათ როგორ ფიქრობ ანუ ბავშვის დღის განრიგი უნდა იყოს დასტაბილურებული თუ ხშირად უნდა იცვლებოდეს ანუ ამინდებით ბევრი სხვადასხვა აზრი მომისმენია პირადად მე ამ თემას მე ვფიქრობ მე იმ მოსაზრებას ვემხრობი სადაც ითვლება რომლის მიხედვითაც თვლიან რომ ბავშვს აუცილებლად უნდა ქონდეს დღის რიტმი რომლითაც მან იცის და რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს დღის განმავლობაში რა შეიძლება მოხდეს მის ცხოვრებაში რადგანაც არეული რეჟიმი იწვევს გაღიზიანებას და მე შიშებსაც იმიტომ რომ არ იცის რა ხდება რა იქნება რაღაცა ისე გაურკვევლობა არის რომელიც გაღიზიანებაში და რაღაც წუწუნში და რაღაც ცუდ რაღაცაში გადადის ამიტომ როცა ბავშვმა იცის როგორია მის დღის რეჟიმი რა მოლოდინი აქვს მისგან რა მოლოდინი აქვს მას სხვისგან ეს იცის და წყნარად არის მშვიდად არის
მშვიდად მიდის მთელი დღის პროცესი, არანაირი რაღაცა ესეთი გაუგებრობებს არ აქვს ადგილი ხოლმე. ხშირად მიზანმიმართულად ხდება, რომ ბავშვებს ატარებენ 1000 გვარ წრეზე, რომ რაც შეიძლება მალე დაიღალოს და საღამოს ადრე დაიძინოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ძირითადად ხდება, რომ თამაშის თავი მაინც აქვს და ცოტა აგრესიას იწვევს მშობლებში, რომ აი რამდენი რაღაცა გააკეთე დღის განმავლობაში და კიდე თამაში რატო გინდა. ხო, აი ამაზე იყო ერთი ესეთი მოსასწრება, რომ ანუ იმის გამო, რომ ბავშვები ძალიან გადაღლილები არიან დღის განმავლობაში, მშობელს რატომაც გონია, რომ ეს დაღლილობა აუცილებლად ძილს გამოიწვევს ადრე, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ფსიქოლოგები ამბობენ, რომ ესეთი სხვადასხვა ტიპის აქტივობებით გადაღლილი ბავშვი არის, ასე ვთქვათ, აჟიტირებული და მას სჭირდება რაღაცა დრო, რომ დაწყნარდეს. სანამ არ დაწყნარდება, ის ვერ იძინებს. და ამიტომაც არის, რომ ეს გადაღლილი ბავშვები იმის ნაცვლად რომ დაიძინեն, პირიქით, უფრო აგრესიულები ხდებიან, არიციან რა უნდათ, რა ხდება და ანუ ზედმეტად დატვირთვა, როგორც აღმოჩნდა, სულაც არ არის კარგი ბავშვისთვის. მას უფრო მეტად სიმშვიდე, სიწყნარე და რაღაც მშვიდი გარემო ჭირდება. კიდეც მინდა რომ ერთ თემას შევეხოთ, რომელიც არის რომ აი ბავშვი როდესაც იქცევა სულდად მარტო იმ საქციელს რომ განიხილავენ მშობლები და დანარჩენი პერიოდის განმავლობაში ანგელოზივითაც რომ იქცევა და ამას რომ ყურადღებას არ აქცევენ და ეს ჩვეულებრივი ამბავი როგორია. ეხლა ყველა ბავშვი კი არა ჩვენც დიდებიც რაღაც დროს მიქცევით ისე რომ რაც არ არის საჭირო ხო რაღაცას ვაკეთებთ და მით უმეტეს ბავშვს ახლა ვერ მოთხოვ იმდენს რასაც შეიძლება შენ თავს და უფროს მოთხოვ. ასე რომ აი ჩემი მიდგომა ესეა რომ აი თვითონ ხდება მარი როცა რაღაცას არ აკეთებს სწორად და მე მეუბნება რომ ისევ ხარ ჩემი მეგობარი მეკითხება მე ვეუბნები ესეთი პასუხი მაქვს ამ დროს რომ მე ყოველთვის ვარ შენი მეგობარი არ აქვს მნიშვნელობა რას გააკეთებ შენ ჩემი შვილი ხარ ძალიან მიყვარხარ უბრალოდ ახლა მოწყენილი ვარ იმიტომ რომ ეს არ მომეწონა რაც გააკეთე და მე რეცდებს კარგი მე ჯერ აღარ გავაკეთებ ნუ უფრო ისეთი აი ფსიქოლოგების მოსაზრებები წამიკითხია ძალიან ბევრი რომ ბავშვს არ უნდა აგრძნობინო რომ იმ რაღაცა საქციელის გამო ის გახდა ცუდი აღარავის აღარ უნდა ეს ხდება ძალიან ცუდი მისი თვითშეფასებისთვის და ის ფიქრობს რომ ცუდია საშინელი ადამიანია და ნუ მოკლედ ძალიან ცუდი შედეგი ნეგატიურად მოქმედებს მასზე და მივხვდი რომ მართლაც ესეა იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებიდან როგორ იქცევა მარი მე რას ვეტყვი როგორ მოქმედებს აგრესია ხო აი ცუდი საქციელის დროს დასჯა და აგრესიულად პასუხი პირიქით ყოველთვის უარეს შედეგებამდე მიგვიყვანს აი ყოფილა შემთხვევა რომ მეც ახლა ჩვენ ყველანი ეს მეტნაკლებად ასე გავიზარდეთ რომ აი როცა რადმეს ვაშავებდით აუცილებლად გოჩხუბებოდნენ და გვჯიდნენ რატო გააკეთე და რაღაც ეს ყველას მოგზდევს ან ჩვენც ვიმეორებთ რაღაც ხშირად იგივეს და ჩემი თავი დამიჭერია მოგეთ ესეთ მომენტებში მაგრამ მე ხვდები და ვჩერდები რატო ვაკეთებ იმას რასაც მე მიგეთებდნენ არ მომწონდა და მოდი ახლა მე სხვას და მე მგონი მივახციე იმას რომ ჩემი თავი დავამუშავე და ეს რეაქციები აღარ მაქვს რაც ადრე მქონდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მარისთან ისეთი პრობლემები არასდროს არ გექნებათ, იმდენად სწორად მიდის თქვენი ურთიერთობა და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ყველაფერი სამაგალითო გახდეს ხვებისთვისაც და ესეთი მიდგომა წამოვიდეს. ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო სამწუხაროდ იწურება, პრინციპში უკვე ამოიწურა, მაგრამ აი თუ შეგიძლია რომ აი რაღაც სახის რეკომენდაციები მეცე თქვა მშობელს როგორ გაიმარტივონ და სწორად როგორ აღზარდონ ბავშვი. პირველი მე რაც გამომადგა ეს არის რომ აუცილებლად იყავით მეგობრები თქვენი შვილების აგრძნობინეთ მათ რომ ყოველთვის მათ გვერდით იქნებით რაც არ უნდა მოხდეს და რაც არ უნდა შეცდომა დაუშვას იმიტომ რომ შეცდომას ყველა უშვებს მით უმეტეს ბავშვი და აგრძნობინეთ რომ ისინი ძალიან გიყვართ ეს გრძნობა არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მათ დასაყრდენი ქონდეთ მშობლის სახით და ყოველთვის იცოდნენ რომ მათ შეუძლიათ დაუბრუნდნენ და ყველა გულღია იყვნენ ყოველთვის ანუ იმის შიში რომ მშობელი რაღაცის გამო დამსჯის, მე უფრო აშორებს მშობელსა და ბავშვს. ამიტომ მას არ უნდა ეშინოდეს მშობელთან ღია იყოს ღია, რაც არ უნდა იყოს. ამიტომ აგრძნობინეთ ყოველთვის ყოველ წამს თქვენი სიყვარული შვილებს და ისინი აუცილებლად დაგიბრუნებენ მას. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.
წარმატებებს უსურვებ პატარა ჟირებს და მშობლებს ვურჩევ, რომ აუცილებლად თვალიადევნონ ამ ბლოგს, ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გაიგებენ. მე კი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, მომავალ კვირას ზუსტად 3 საათზე რადიო მედ FM-ის პირდაპირ ეთერში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. წარმატებულ კვირას.